შემდეგ. Man lobt ძალიან ძიმე დღე არის პარლამენტში, იმიტომ რომ როდესაც მგონია რომ ქართულმა აუცნებამ სკერს მიაღწია, აღმოჩნდება რომ სკერი თქვენთვის არის ბევრად უფრო ღრმად ვიდრე ვინმე მგონია ამ ქვეყანაში. Da dres, როდესაც ჩვენი თანამოქალაქეები, თქვენგან გაღატაკებული საქართველოს მოქალაქეები არიან უზარმაზარი სტრესის ქვეშ, იმიტომ რომ უკვე რამდენიმე კვირა მათთვის ძალიან ძვირფას ინსტიტუტ საქართველოს ეკლესიას აქვს შექმნილი სერიოზული კრიზისი, თქვენ გადაწყვეტეთ, რომ ეს თემა გახადოთ რაღაცა პოლიტიკური თავდასხმების თემა იმის ნაცვლად, რომ დღეს ჩვენ აქ ყველაფერს საუბრობდეთ იმაზე, როგორ დავიცვათ ჩვენი ეკლესია მათ შორის უცხო სახელმწიფოების გავლენისგან, რომლებიც ცდილობენ, რომ დაეპატრონონ გავლენის ბერკეტებს ამ ძალიან მნიშვნელოვან ინსტიტუტში. მაგრამ თქვენ და რუსეთი ხართ ერთი, ბიძინა ივანიშვილი და რუსეთი არის ერთი, და თქვენ ამ პარლამენტში ხართ ბიძინა ივანიშვილის გოშიები, თქვენ არ ხართ პარლამენტის წევრები, და ამიტომ ამ პარლამენტში მეცხრე-მოწვევის საქართველოს პარლამენტი, რომელიც შევა საქართველოს ისტორიაში როგორც ყველაზე სამარცხვინო პარლამენტი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, იმიტომ რომ ჩვენ დღემდე არ ქონია პარლამენტი, სადაც უმრავლესობა არის დაკომპლექტებული გოშიებით, ოლიგარქი, რუსი ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილის გოშიებით, რომელიც დღეს აქ მოვიდნენ იმისთვის, რომ გაამართლონ ივანიშვილის მიერ მიტაცება, დამატებით სახელმწიფო ქონების, მოხვედით აქ იმისთვის, რომ მიჩქმაოთ ივანიშვილის მცდელობა, მიიტაცოს ახლა უკვე საქართველოს ეკლესია, ვიზე საუბრობთ. მეუფე იაკობი, ისევე როგორც მეუფე პეტრე, საუბრობენ ერთადერთ ადამიანზე, ვისთანაც მათ შეხვედრები ჰქონდათ ბიძინა ივანიშვილზე და მის წარმომადგენლებზე, რომლებიც ცდილობენ საქართველოს საპატრიარქოში გადატრიალების ორგანიზებას. გინდათ გაიგოთ სიმართლე, შემოგთავაზეთ საგამოძიებო კომისიის შექმნა, მოაწერეთ ხელი საგამოძიებო კომისიის შექმნას, დავიბაროთ ამ პარლამენტში როგორც მეუფე იაკობი, ასევე მეუფე პეტრე, თქვენი პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია, თქვენი შინაგან საქმეთა მინისტრი, და გავარკვიოთ ერთხელ და საბოლოოდ, ვინც ცდილობს ქვეყანაში ეკლესიაში ჩარევას საქართველოს კონსტიტუციის საკონსტიტუციო ხელშეკრულების წინააღმდეგ, და დავადგინოთ სიმართლე, დარეგისტრირდა მოთხოვნა, დაუჭიროთ მხარი საგამოძიებო კომისიას. ეს რა შეეხება ამას? ეხლა ბატონო ირაკლი კობახიძე, თქვენ რო სინდისი გაგაჩნდეთ, საქართველოს პარლამენტში აღარ შემოხვიდოდით 20 ივნისის შემოქმედი ადამიანი, რომელიც არის პასუხისმგებელი პარლამენტის წინ დაღვრილ სისხლზე და დათხრილ თვალებზე, ამ პარლამენტში აღარ უნდა შემოდიოდეს, და თქვენ ბედავთ რომ აქ მოდიხართ და კიდე ჭკუას გვარიდეთ. კოლეგებო, გთხოვთ შეინარჩუნოთ სიმშვიდე რა. დამიმატეთ თუ შეიძლება. დიახ. ეხლა ბატონო კობახიძე და თქვენ მან დანარჩენი სხვა ივანიშვილის გოშიებო, მომისმინეთ. მეგობრებო, გთხოვთ სიმშვიდე შეინარჩუნოთ. ხალხ მოუსმინოთ ეს თავშეყრა, რომელსაც თავი გონია პარლამენტის წევრი. არ ხართ თქვენ პარლამენტის წევრები, თქვენ ხართ ბიძინა ივანიშვილის წარმომადგენლები, და მადლობა გადაუხადეთ მას, რომ აქ შეხეთ ხართ. ეხლა რა შეიძლება 20 ივნისის მოვლენებს? დაუმატეთ. მე მინდა საზოგადოებას შევახსენო, რომ დღეს უკვე ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები, როგორც ამერიკაში, ასევე ევროპაში, ღიად საუბრობენ იმაზე, რომ დღევანდელი ხელისუფლება, თუ შეიძლება რომ დავასრულო, რომ დამიმატოთ, დაკავებულია პოლიტიკური დევნით ოპონენტების. ამის შესახებ განცხადება გაკეთდა ამერიკის კონგრესში, ამის შესახებ მზადდება ევროპა. დაასრულებინეთ. თუ შეიძლება რომ დავასრულო, ძალიან შეწუხებულები ხართ, იმიტომ რომ დიახ, არავის არ გაუბედია ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ეკლესიაზე თავდასხმა. ეს გაბედა მხოლოდ ბიძინა ივანიშვილმა
და ამაზე მას პასუხს მოთხოვს ქართველი ხალხი აუცილებლად თქვენთან ერთად. მანამდე რაც შეეხება პოლიტიკურ მართლმსაჯულებას და პოლიტიკურ დევნას ოპონენტების. პოლიტიკურ მართლმსაჯულებას და პოლიტიკურ დევნას ოპონენტების დასრულებინეთ.